არამ გამოვიდოდი X ფაქტორში, ძალიან მიჭირდა იმ გადაწყვეტილების მიღება. უნდა მემღერა თუ არა, მაგრამ თვლი რომ ძალიან სწორი გადაწყვეტილება მივიღე. იმიტომ რომ როცა დავძექი სცენაზე და როცა სიმღერა დავიწყე, ყველაფერი ის ვიგრძელი, რაც აქამდე მაგდა. მივხვდი, რომ არასდროს სიმღერაზე უარი არ უნდა ვთქვა. Ჩემი გამოსვლის შემდეგ ძალიან დადებითი რეაქცია წარმოვიდა ხალხისგან და ძალიან დიდი სიყვარული დავინახე მათგან. ძალიან მომაგარი გულხარ და წარმოგიდგენთ. და მინდა რომ ეს ყველაფერი ძალიან დიდ ხანს გაგრძელდეს და 4 სკამიდან 1-1 დავიკავო. ამთა ხუხუნაიშვილი. Ატემბრია გამბრია დარბას ახსენს ეს რა I'm never gonna shut you up Every when I'm looking around I'm so on a by on the grace Baby I can see your hello No you must save my grace Everything I need and more And swim on all of your face Can I see your hello? Bravo! Hi, Tantas! Applaudissements, give it up, მეგობრებო, თუმცა მე ვიცი. ხო? ერთხელაც გადამარჩინე, ერთხელ. აკაც სტეფანე, ხო? ის რომ შენი ხმა არის უდავოდ ძალიან საინტერესო ყველასთვის, ძალიან საინტერესო ხავერდის მქონე თუ სიძლიერეზე ასე შემდეგ ასე შემდეგ. თუმცა მე ვიტყვი შენ ამ შემთხვევაში მიხვდეთ იმისა რომ აღნიშნავს რომ სიზუფთავის არ ვაქცე ყურადღებას, მართლა ნახევარი სიმღერა გამაზე. აი მართლა გამაზე. ტონალობის კუთხით ნახევარი სიმღერა გამაზე, ძალიან დიდი ბოდიში. მაგრამ არაჩვეულებრივი გოგო ხარ და მე მიმაჩნია რომ X ფაქტორის ერთ-ერთი ფინალისტი წესით უნდა იყო. შენ ეს ენერგია გაქვს რომ მიყვებოდე და მოყვებოდეს ხალხი. დათო, ისმენთ. მე მგონია რომ დღევანდელი ის უსუფთავობა არის გამოცდილების ბრალი. არ აქვს ის გამოცდილება. რა კანონს ვიკონს? მაგრამ კანონები ყველაზე ვრცელდება. გეთახმები. მაგრამ გეთახმები რომ უსუფთავო იყო. გეთახმები, იმიტომ რომ დიდი ნაწილი, 1-2 ყველას ეპატეათა. შუიდან ესე ვთქვა ბოლომდე. მაგრამ აღარ უღმავდები შენ ნაცხავს, აღარ ვიმეორებ. უბრალოდ ეს თქვით და ვიძახი იმ პლუსებს რაც აქვს. მე ამ გოგოს ვერ გაუშვებდი. აი ვიცი და ვერც ვერავის ავაყენებდი იქიდან, არ ვიცი, ძალიან სულ დღეში ხარ შენ. არც ვიცი რა უნდა ეკნა რა. და ვუსმენთ კატეგორია გოგოების მენტორს. თამთა შეაფასე. თამთა ვერც მე მოგატყუებ, რა თქმა უნდა, ხარვეზები იყო. უბრალოდ რა არის იცი? რაღაცა ეხა მე ასაწო და ასაწონი მაგერი რაღაც, მაგრამ იმდენად მნუსხავს ეს შენი ხმის ტემბრი, სერიოზულად ვამბობ, ანუ ეს მაგას ვიზა. აი იმდენად ხო მოგისმინე პირველად და ეხლაც რო დაიწყე სიმღერა, მაინც და იმე ვიფიქრეთ და იმღერა და გავსო ეს დარბაზი, აი ამ ეს მოვიდა გადაწყვეტილების მიღების დრო და შეგახსენებ რომ ეს შეიძლება შენი ბოლო გადაწყვეტილება იყოს იმ შემთხვევაში თუ გაუშვებ თამთას და თუ კი დარჩება თამთა მაშინ მოგიწევს კიდევ ერთი გადაწყვეტილების მიღება რომ ამ 4 სკამიდან ერთ-ერთი გოგონა ადგეს მაშასე ველოდებით შენს გადაწყვეტილებას თამთა ხუხუნაიშვილი რჩება
თუ მიდის? Там მე ჩემთავზე ავიღებ ამ პასუხისგებლობას და თამთა დარჩები შენ და დაჭდები.